მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ შაბათ კვირის პროგნოზი. როგორი იქნება შაბათ კვირა თქვენს ცხოვრებაში? რას მოელით ამ ორი დღისაგან? დასვენების დღეებია შაბათი და კვირა, კვირის ბოლო ორი დღე. შეიძლება მთელი კვირის განმავლობაში ელოდებოდით აი ამ ორი დღის დადგომას. Რო რაღაცა გეგმა გაქვთ, ვიღაცასთან შეხვედრას აპირებთ, რაღაცა დიალოგს აპირებთ, რაღაცა ჩანაფიქრის განხორციელებას აპირებთ. მოდით ვნახოთ, როგორ ხედავს აი ამ დღეებს, ამ ორ დღეს, შაბათკვირას თქვენს ცხოვრებაში. ვნახოთ. აბა როგორ ხედავს, ვნახოთ. შაბათკვირა დღეები თქვენს ცხოვრებაში. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას აი ამ დასათაურებით შაბათ კვირა დღის ინფორმაციის მისაღებად. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. მოახდინეთ კონცენტრაცია, ყურადღების კონცენტრაცია. დასტისკენ თქვენი ჩანაფიქრი, წამოწიეთ წინა პლანზე, რასაც აპირებთ ამ შაბათ კვირა დღეს. დავიწყეთ. ესე იგი, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო შაბათ კვირა დღეს? ნახოთ. თქვენი მფარველი ანგელოზი გეუბნებათ, რომ წაყვეთ მას, რაღაცას კარნახობთ, მაგრამ თქვენ მაინც თქვენს ნებაზე მოქმედებთ, თქვენი სურვილების მიხედვით მოქმედებთ. არ დაგავიწყდეთ, რომ თქვენი ფარველი ანგელოზი თქვენზე ზრუნავს და მისი მას ყური უნდა დაუგდოთ. უნდა მიაქციოთ ყურადღება სამყაროს მინიშნებებს. აქ არის ციფრი 3-იანი. რაღაცა ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში. უკვე დაწყებულია ეს პროცესი. მოდით ვნახოთ, როგორ წარიმართება აი ეს. საუბრობთ პირად ურთიერთობაზე. როგორ წარიმართება? როგორ წარიმართება? ეს იქნება მღელვარე გრძნობა, მაგრამ ბედნიერი შეგრძნებებით. ოშოძენ ტარო მოგიწოდებთ სიფრთხილისკენ, რომ წინ დაუხედავად არ გადადგათ ნაბიჯები. აქ ჩანს რაღაც წამოწეულია წინა პლანზე, რაღაცა ფინანსური, რაღაც ინტერესი აი ამ პარტნიორთან მიმართებაში, ესეც არ არის გამორიცხული. და ვნახოთ, როგორ მოსწონს ოშოძენ ტაროს ეს ურთიერთობა. ოშოძენ ტაროს ეს ურთიერთობა. Ну თქვენ ჩანხართ ადამიანი ამ ურთიერთობას, როცა ადამიანი არავის არ აქცევს ყურადღებას. თქვენი შინაურები გეუნებიან, რაღაცას კარნახობენ, მაგრამ თქვენ გინდათ ეს ურთიერთობა და მორჩა. გინდათ. ნახეთ, თითქოს თავისუფლებას მოწყურებული ხართ. მორკილები გაქვთ აწყვეტილი. იცით რა არის? ეს არის ერთგვარი გამოცდა თქვენი. რაღაცა გაკვეთილს გადიხართ თქვენ, ცხოვრებისეულ გაკვეთილს. ეს არის აუცილებელი თქვენთვის. რაღაცას მიხვდებით თქვენ ამ ურთიერთობიდან. პერსპექტივა მაინტერესებს. პერსპექტივა ამ ურთიერთობის, გაგრძელების პერსპექტივა. აქ ამოვიდა არკანი. მე მგონი ხედავთ, რომ მთლიანად შავია, ხო? ეს არის არაფერი, არაფერი და იცით რა, ყოვლის მომცველია, ყოვლის მთქმელია ეს არკანი. არაფერი, მაგრამ სინამდვილეში ყველაფერიც. თქვენს ხელთ არის თქვენი ცხოვრება, როცა ადამიანი რაღაც აი ნოლიდან იწყებს, გესმით, რაღაც ახალი ეტაპია თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ცეცხლს ეთამაშებით. 5 ციფრი 5. 5-იანი არის საერთოდ პრობლემების გადაჭრის ციფრი, ან იქით, ან აქეთ. ვნახოთ, რა ენერგეტიკას შემოიტანს ეს ურთიერთობა თქვენ ცხოვრებაში. რა ენერგეტიკას? იცით რა არის? სიბრძნეს რომ შეგძენთ და რაღაცა გარკვეულ გამოცდილებას, ეს ფაქტია. სამყაროს თქვენს მხარეს არის, თქვენ ჩანხართ გაძლიერებული. აბა ვნახოთ, რამდენად ჩანხართ თქვენ აი ამ ურთიერთობაში გამარჯვებული. მოდით ვნახოთ.
აქცენტს სიუხვე, სამყაროს თანადგომა აბსოლუტური. სიუხვე ყველა დონეზე, ემოციურ დონეზე, ფიზიკურ დონეზე, მენტალურ დონეზე. მოკლედ ურთიერთობა, რომელსაც ბედნიერება შემოაქვს თქვენ ცხოვრებაში. რაღაც გარკვეული პერიოდი. მოდით ახლა ძალიან შორ პერიოდებზე არ ვისაუბრებ, ვინაიდან ეს არის საჯარო გაშლა, თანაც ვსაუბრობ ორ დღეზე, შაბათ კვირა დღეებზე. და ახლა მაინტერესებს მე, როგორ წარიმართება დაუშვათ თუ არის მოსაუდნელი შაბათ კვირა დღეს თქვენი შეხვედრა, თქვენ ორის შეხვედრა. თქვენ ორის შეხვედრა რამდენად არის შესაძლებელი, აბა ნახოთ შაბათ კვირა დღეს. თქვენი ბედნიერება ჩანს. აი პირდაპირ კუაზე არ ხართ, ისეთი ბედნიერი ხართ. ბედნიერების ვარსკვლავები მოფრინავს თქვენზე. სამყაროს თანადგომა, სამყარო გიჭერთ მხარს. სილაღე. ეს არის ცეცხლის რაინდი. და ისეთ რა არის, ისეთი ბედნიერი ხართ, რომ თანაც ენერგეტიკა იგრძნობა ძალიან დიდი, ვნებები, დიდი ენერგია, დიდი სურვილი. სურვილი, რომ იყოთ ამ სიტუაციაში ისე, როგორც თქვენ გსურთ. აბა ვნახოთ, რამდენად გამარჯვებული გამოხვალთ თქვენ ამ ურთიერთობიდან. მოდით ამ არგანს მე დავიტოვებ საიდუმლოდ, იმიტომ რომ არ მინდა დაგაპროგრამოთ. და აი თქვენ თვითონ შეხედეთ სიტუაციას, როგორც წარიმართება. იმიტომ რომ ეს თქვენი გადასალახია, ეს არის თქვენი გამოცდა, ეს არის თქვენი გაკვეთილი და თქვენზეა დამოკიდებული, როგორ ჩააბარებთ ამ გაკვეთილს სამყაროს. შემდეგ და მოდით შევეკითხოთ ზოგადად, შაბათ კვირა დღე როგორი იქნება თქვენთვის? როგორი იქნება შაბათ კვირა დღეები თქვენთვის? აი ეხლა ეს შაბათ კვირა როგორი იქნება თქვენთვის? ჯერ მე ვნახავ თქვენი ნებართვით. აი ნახეთ თქვენი ბედნიერება, ინდა იანი ენერგიების შერწყმა. ადამიანი, რომელსაც ესე იგი, ეს არის ადამიანი, ეხლა ვეგეტყვით, დავალაგო ცოტა. სიუხვე ჩანს აქ. სიუხვე. ეს არის სისარტყელას მეფე. ეხლა ნახეთ რა ხდება. ეს არის პიროვნება, რომელიც მიუხედავად ყველაფრისა, მას არ აკლია არც სექსი, არც ფინანსები. მოკლედ უხვად აქვს ეს ყველაფერი, მაგრამ ამავე დროს ხიბლში კი არ ვარდება. არა, სამყაროსთან დაახლოებულია, სამყაროს მადლობას ეუბნება. ერთი, მაგალითად, ერთი ცენტის მიღების სანაცვლოდ ის მადლიერებას გამოხატავს, გესმის? აი როგორც 10 თეთრიც რომ ვიპოვოთ ხო ამისთვის, მადლობა უნდა ვუთხრათ სამყაროს. მადლიერების გამოხატულება აუცილებელია. სამყარო ათმაგად და ასმაგად დაგიფასებთ აი ამ მადლიერებას. მადლიერება ძალიან უყვარს სამყაროს. მადლიერება ყველაფრისთვის. შეგახვედრათ კარგი ადამიანი? მადლობა ღმერთს, მადლობა სამყაროს უთხარით. მოგიმატეს ხელფასი, მადლობა ღმერთო, მადლობა, დიდი მადლობა ყველაფრისთვის. გაგიჩნდათ შვილი? უღრმესი მადლობა ღმერთო ამ დიდი მადლისთვის. აი ესე უთხარით თქვენს ფარველ ანგელოზებს, თქვენ ზეციურ მასწავლებლებს, კოსმოს, სამყაროს, ზეციურ ძალებს. მოკლედ აქ ჩანს ადამიანი, რომელიც შაბათ კვირა დღეს აი ასე ბედნიერად გრძნობს თავს ხიბლის გარეშე. ეს არის უბრალო, უბრალოებით შემკობილი ადამიანი, უბრალოებით შემკობილი. უბრალოება, ეს არის სამკაული ადამიანის სულისთვის. მოდით ახლა შევხედოთ, აბა კარიერული თვალსაზრისით, როგორ ხედავს ოშო ზენტარო აი ამ შაბათ კვირის გადასახედიდან თქვენს კარიერულ წარმატებას. ნახოთ, შევხედოთ, როგორ ხედავს თქვენს კარიერულ წარმატებას ოშო ზენტარო ამ შაბათ კვირის გადასახედიდან. ეხლა აქ არის ისეთი სიტუაცია, რაღაცა წარმატებისთვის მიგიღწევიათ, შემოკარგო, მაგრამ ეხლა მოდუნებული ხართ.
აი აქ ცდებით უკვე აქ ჩანს თქვენი მოდუნებულობა, ყურადღების კონცენტრაცია არის მოდუნებული თქვენი ფინანსებისა და საქმიანობის მიმართ, რაც არის დიდი შეცდომა. მიღწეულ წარმატებას, იცით რა, წარმატების მიღწევა ისეთი ძნელი არ არის, როგორც აი ამ წარმატების შენარჩუნება. ეს გახსოვდეთ. თქვენ უნდა შეინარჩუნოთ წარმატება დონეზე, თორემ ისევე დაიხევს უკან, როგორც მოვიდა. ეს გახსოვდეთ. იმიტომ ფეხი ფეხზე გადადებით, არაფერი არ ხდება. წინსვლა არ გიქნებათ აი ასეთი მდგომარეობით. მე მგონი ხედავთ ადამიანს, რომელიც არის მოშრებული, ჩაშრებული, მოდუნებული, ფიქრი არ უნდა, ფიქრი ეზარება და მის ქვემოთ მიწა იცლება. ხომ გესმით? ისე რომ შეუმჩნევლად ეს კი ვერ სამჩნევს, იმდენად ხიბლშია. ასე რომ ხიბლის გეშინოდეთ. თქვენ რაღაცა მიღწეულს სჭირდება შენარჩუნება. არ გეგონოთ, რომ სულ ყოველთვის ესეთ დონეზე იქნება. ვნახოთ აბა. ვისაც აინტერესებს ახლა, ვისაც აინტერესებს ახალი სამსახურის თემა. აბა ვნახოთ ახალი სამსახურის თემა. შაბათკვირის გადასახედიდან. ვნახოთ როგორ ჩანს ახალი სამსახურის თემა. ახალი სამსახური. იქნება ახალი სამსახური თქვენ ცხოვრებაში, რაღაც ახალი ციკლი იწყება, ახალი პერიოდი იწყება, კარგი პერიოდი იწყება, თქვენი გამოფხიზლების პერიოდი იწყება და უფრო მეტი გამოყოჩაღების პერიოდი იწყება. გამოცოცხლების პერიოდი. ამისთვის გაქვთ ენერგიაც, რაც უფრო ადრე უფრო არ ქონდათ, ეხლა უფრო გაქვთ. ჯანმრთელობა. ნახოთ აბა ჯანმრთელობა შაბათკვირის გადასახედიდან როგორ ხედავს ოშო ძენტარო თქვენს ჯანმრთელობას. ჯანმრთელობა, მშვენიერი, კარგი. მშვენიერი, კარგი ჯანმრთელობა. ეს არის არკანი, ვისაც მაგალითად შვილი უნდა. იმისთვის არის პირდაპირ ეს არკანი. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. ვინც დიდი ხანი ელოდებოდა შვილს, იმკურნალა და დაფეხმძიმებას ელოდება. აი მათვის არის ეს არკანი, ეს არის ღვთის მადლი. იმრავლეთ, შემოკარგებო და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. და ზოგადად ამ ორ დღეს სამყაროს თანადგომა აბა ვნახოთ თქვენთვის. და საერთოდ შაბათკვირის გადასახედიდანაც სამყაროს თანადგომა თქვენთვის. როგორ არის, როგორ ხედავს ოშო ცენტარო? როგორ ხედავს ოშო ცენტარო? ვნახოთ აბა სამყაროს თანადგომა. თანადგომა, ეხლა რა შეეხება ამას? კიდევ იგივე არკანი ამოვიდა. ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში. თქვენზეა დამოკიდებული, თქვენზეა დამოკიდებული, როგორ წარმართავთ მომდევნო დღეებს. თქვენი მონდომება, თქვენი ენერგეტიკა, თქვენი გამოცოცხლება, თქვენი ყურადღება. და ვნახოთ აბა ყველაფერი ეს როგორ სახეს მიიღებს. აი ნახეთ, ბედნიერება, კმაყოფილება, სიუხვე, სიუხვე მატერიალურ ცხოვრებაში, სიუხვე მატერიალურ ცხოვრებაში. ჩათვალეთ, რომ ეს არის ღვთის მადლი და ღმერთს მადლობა უთხარით. ღმერთს მადლობა, სამყაროს მადლობა, ზეციურ მასწავლებლებს მადლობა, რომ გაძლევენ, გაწვდიან ენერგიას, აზრს, გონებას, რომ თქვენ სწორად მართოთ თქვენი ცხოვრება. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ორი დღის პროგნოზი, შაბათკვირა. შაბათკვირის პროგნოზი. როგორი იქნება ეს შაბათკვირა თქვენთვის? პირად ურთიერთობაში, კარიერულ საქმიანობაში, ჯანმრთელობა და ზოგადად სამყაროს თანადგომა. არა მარტო ამ ორ დღეს, არამედ საერთოდ როგორ დგას სამყარო თქვენს მიმართ. აქ ჩანს სამყაროს თანადგომა იმდენად, რამდენადაც თქვენგან ითხოვს მეტ აქტივობას. თქვენი აქტივობა პლუს სამყაროს თანადგომა, გესმით? აი რაღაც გიფასდებათ. გიფასდებათ, რამდენადაც სწორ ნაბიჯებს გადადგამთ თქვენ, აი ამ რაღაც ხანგრძლივი პასიურობის მერე. თქვენი გამოცოცხლება ჩანს, თქვენი აქტიურობა ჩანს და თქვენი ენერგეტიკა ჩანს. და შედეგიც არ აყოვნებს. და არის ასეთი შედეგი. სიუხვე ყველა დონეზე. გამართლება ჯანმრთელობაში, ჩანაფიქრში,
პირად ურთიერთობაში, კარიერაში და ასე შემდეგ. ასე რომ შემოკარგებულ შეგიძლიათ ეს დასკრინოთ. დასკრინეთ ეს არგანი, რომ გამოგადგეთ, აი ამ საკითხთან დაკავშირებით, სამყაროს თანადგომასთან დაკავშირებით ყველა საკითხში. ვიღაცას სასამართლოს გადაწყვეტილება აინტერესებს, ვიღაცას სესხის აღება უნდა, ვიღაცას უძრავი ქონების ყიდვა უნდა, ვიღაცას რა უნდა, ვიღაცას რა უნდა. ყველაფერში გამართლება ჩანს, მომავალში, ვინც ახლა მისმენს მე. იმედია, რომ მათზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. დასკრინეთ, შეინახეთ. ეს არის ერთგვარი პროგრამა თქვენთვის. კარგით. ასე დასრულდა ჩვენი დღევანდელი საუბარი. თქვენთვის გაიშალა ოშო ზენტარო. ოშო ზენტარო და დაჯდა ისეთი არგანი, რომელიც ითხოვს თქვენგან ფიქრს, გააზრებას, გადაფასებას, რაღაც აწონ-დაწონვას. გესმით? აბა შემდეგი არგანი, შემდეგი არგანი. ეს არის ერთგვარი სტრესული მდგომარეობა, თქვენი მყოფების სტრესულ მდგომარეობაში. ეს ცოტა ნებისყოფის ნაკლებობაზე მიანიშნებს, მაგრამ არა უშავს. ყველაფერი კარგად იქნება და ისევ ამოვიდა ეს. სამყაროს თანადგომა და ვინც ელოდება შვილს, ქალბატონებისთვის ინფორმაცია, ვინც ელოდებით შვილს, ეს არის წარმატებული მკურნალობის შედეგი და ფეხმძიმება ხანგრძლივი უშვილობის შემდეგ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა აი ასეთი მშვენიერი ინფორმაციით, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მისაც პერსონალურად აროს გაშლის სურვილი გაუჩნდება. დამირეკეთ და მიმესიჯეთ ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც არის მოცემული აპლიკაციები, ჩემი ტელეფონის ნომერი. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577243. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად და რო თქვენსავე შეკითხებზე. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაძლიერებული, გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა კიდევ ერთხელ, ღვთისმფარველობა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. დალაიქეთ ვიდეო და მადლიერება გამოხატეთ. აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი გამომწერები. ტაროს არხის სრულუფლებიანი გამომწერები და ქონდეთ წვდომა ახალ ვიდეოებთან. ასეთნაირად დროებით და გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.